გამარჯობა მეგობრებო. დღეს არის 16 თებერვალი, ჯენგიზი ექიმი არის თბილისს ჩამოსული და პირველად მოვდივარ ოპერაციის შემდეგ კონსულტაციაზე და ვნახოთ რას იტყვის. გაგიზიარებთ შეხვედრას, ემოციებს და ვნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. ღმერთის წყალობით მჯერა რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჩამოვედით ახლა ველოდები ექიმთან შეხვედრას და რომელს აძლევ მეგობრებს და ცხოვრებაში პირველად მიჭირვა. დაბადებიდან მამაობითი დავიწყე და ახლა მოვიდი, მოვიტანე. ჯერ არა და მოდი აქეთ მოვიდი. რენტგენი გადაიღე და ისე შემოდი ჩვენთან. კაი, არ ყავდა. კაი. შეიძლება ფეხსაც გაგაყენოთ. კაი, აქეთ. გინდა რომ დაწვე? რავი, ესე თუ და ესე შემიძლია რომ ცოტა მიაცურე. ხო ერიდე, მოდი დაჩუჩი. ნელა? ის თავის თავქვეშ დაუდე ის. ნახე ის თავის ის დაუდე. ნახე? ეს რატო ისი მაგარი ის არის და? ხო. ცოტა. აი ეს. სალო. მნიშვნელობა არ აქვს სალო. აი შენ ძალიან ყველაფერი. ხო, არა. ნახე? ბიჭებო, ერთი დამეხლა მიგე. კი. აწე რომ ეს ჩავ. აი შეძლებული ბიჭია უფრო. ამას ახლა როგორ უშვათ გეივლის უფრო ამოიღებ. კონდიციონერი აქვს გაკეთებული? რავი, აი კი. აი ამ კოჭებს. აქ მრცამელი ჭრილო მაქვს ხოლმე ან ოთხი მაქვს როგორც მახსოვს. და ფეხები მინდა რომ ასე სწორად იყოს. აი ეს. სწორია? კი. მე გამიწერე გასაგებია. ჩემი რენტგენი. წვირა. რავი, იმედი მაქვს რომ დღეს ამაყენებენ რა. ძალიან დიდი იმედი მაქვს. წელი ისე მტკივა რომ ვერ წარმოიდგენე არაფერს. საჯდომ კუნთებს ვერ ავაგრძნობ. მეტის რომ არ როგორ კითხავ ვიცი. მაგარი ხარ. ის არის, წავედი. არ ვიცი, ახლა კარგი და ცოტა ხანში შევხვდით. ძალიან კარგი. ვიდეო ვიდეო კაი. მადლობა უღურესი. ყველაფერი იქნება მაგრად. კი, მაგრამ პაციენტებს გავახალისებთ. ყველაფერი მაგრად. ჯენგიზმა გადამიღო მენჯე და ყველაფერი კარგად არის. ესე. ძალიან რაც გაინტერესებდა და გაფიქრდა და ყველაფერი კარგად არის, მოისმინე. ძალიან კარგი, რაც გაწონებია. ამდენი ხანი რაც რის გამოც იწექი? ღირდა ყველაფერი. მოღინს ეგ წვალება. რა? აიღალე წოლი, იცი როგორ ამტკივა წელი. ხო კარგად ახარ დიმა. აუ რენტგენის აპარატმა მატკინა, რენტგენის აპარატმა. ღმერთმა სულ სიკეთე მოგცეს, კარგად იქნები, ნუ გეშინია, ღმერთი ჯანმრთელობა მოგცეს და ყველა. გაუძელი ორ თვეს, ხო გაუძელი ორ თვეს. ორი თვე ჟელება რა არის, მაგრამ 24 ეხლა გატყუებ 10 დღე. ასე მადი. მათემატიკაში არ ჩამწვერე ეხლა. ეს ახლა მოგეცნება ეს თამაში. მე უკვე გადაწყვეტა როცა დაგდოთ ნატრის გულის თქვენც არ გამოსათხოვავთ. კამერა არ არსებობს, როლი. მანდ არ დაგიცვა. კი, არ გადავუწყვეტ. აბა იქნებ ერთადაც წავიდეთ, მოდი მა. შენ და გიორგი. ერთად მე მიგენს და ვარ ბრძოლას ოპერაციაში. უკვე სადაც გინდა არა, მე თბილისში შიში ამ მქონდა საოპერაციო ისე შევედი. შიში არ მქონდა. და ვის სილამაზეში მოდეს ამ ხელა კაცი ხარ? ცოტა ხუთი ძმა და და-ძმა მომეყავს. ძიმა არ და დედი ტელეფონში ვნახულობ. იცი არ კარგი. აი ესე არ გაატარებ, სანამ ჩვენამდე ჩემო აქ ის დამოკიდება სავარაუდოდ ცვლილებები. გაატარეთ ჩემო გოგოებო, ჩემო შესაბამისად სანამ ესე შემდეგი ოპერაციები მეც რო გამეკეთებინა და დაუწვერილიყავი, შენზე უარესად ვიქნებოდი. ახალგაზრდა ხარ და მოაგვარებო. რა მაინტერესებს სახლს მექნება ადგომის უფლება ერთი კითხვა. Evde kendim kalkabilir miyim diyor. Kalkabilir ama sadece adımlamakta zorluk çeker şu anda. ანუ ადგომა შეგიძლია, მაგრამ ნაბიჯის გადადგმაში გაგიძნელდება. Bu 3 hafta içinde sadece günde 3 kez 5'er dakika ayağa kalksın. დღეში სამჯერ ამ სამი კვირის განმავლობაში ხუთ-ხუთი წუთი იადაგი ფეხზეო. Sonra gelince orada devam edeceğiz. მერე იქ გავაგრძელებთ. ხო, ანუ მაგ ადგომის დროს ხადურქი გავდგეხავდი, ხო? კი, კვირვითეთში. Evet. Her seferinde unutma böyle durmaman lazım. Böyle durmaman. ყოველ ჯერზე გაიხსენე, რომ უნდა გასწორდე ესე იგი. Böyle durduğun sürece buralar rahatsız eder. ესენი İlerleyemez. Yürümek için bunu yapmam lazım. სიარულისთვის ეს ისტორი გჭირდება. Durabiliyorsun bunu aslında. შეგიძლია დადგომა. Sadece kasların zayıf olduğu için böyle gitmeye çalışıyorsun. რადგან კუნთები სუსტია, ესე Bunları güçlendirmen ანუ lazım. წელიც მიდივარ. უნდა გააძლიერო. ბელი და 60. O yüzden. სწორი. Tamam. გიორგი. მინდა რომ საკუთარი გადმოგცეთ. Hediye vermek istiyor hocam size. დალი ისე თავი. სანამ ეს სამი კვირა მოვა, რაც ბატონმა გითხრათ, ისე იმედს აკეთებ და გაგრძელებ. Yardımcı olalım beraber. დამეხმარეთ, რომ ავაყინავ. ხადუკა მაქვს მოტანილი და შემოვიტანო? ხადუკა? თბილისში გეტყვი. Hadi alalım. მოვიტანო, მოიტანე, მოიტანე, მოიტანე. მამა, მამა, Böyle durma, dik dur, dik dur. არა გადადურეო. ბელი არის. გასწორდი, გასწორდი. Dik, dik. წელი არ კავშირში. Tamam. Adım at. ნაბიჯი გადადგე. Başla. კიდე. Adım biraz. მოდი. მიდი გიორგი. ოჯახი, ოჯახი. კი, მოგვარ. ყვავილი შემოატრიალე ასე? მერე იქ რო მოიცა, ერთ წამი. ეგ კადრი ავამოწერი. ხო, ვერ მოვა, ქუთაისში მანქანა. ძალიან დიდი მადლობაო. ეხა კიდე გრძელდება საჩუქრები. ქართული ბრენდის, ძალიან ცნობილი ბრენდის Black Mamba-ს. მე რო ვეძებდი თქვენთვის საჩუქრებს, გამომიგზავნეს და რო გაიგეს რისთვისაც მინდოდა. გამომიგზავნეს და ჩემგან და Black Mamba-სგან არის ყველასთვის სახელების მიხედვით. ეს ვინ არის? ნიკა. ეს არის ნიკო. ნიკუშა, ეს შენია. ეს არის ზურა. აბა ზომა, ზომა ნახე. ზურამ მიგედასმა მიყვარს შავები შანს. ეს არის დანტე ო, ჩემი ფერი არის. მშვენიერია. ეს იმისთვის კარგი შემოსტანა. მედია. ეს არის? მედია. მედია და ლენა. მადლობა, უღრმესი სუსტებს თეთრები შეხვდა მშვენიერი. სუსტადაა გადადაცილებული. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი დიდი მადლობა. ჩემ ხელს გაიხადე. თუ ჩაიცვო. უღრმესი მადლობა გიო. ბევრი წარმატებები გელოდებით, კიდე შემხვდებით უკვე. მადლობა. ეგეც მინდა რომ ეს ფორმას გამომიგზავნო. ფორმას და იმისი კალკულაცია რო კი. ისე იქნება, რომ და როდის ჩამოვალ? სამი კვირის მერე? სამ კვირაში ჩამოვალ. სამ კვირაში გელოდებით. იქ მე ყველაფერს გავაკეთებ, რაც ჩემზე არის დამოკიდებული 1000%, რომ მაქსიმალურად ის შედეგი დავდოთ, რასაც ელოდებთ. Akkor ბოდიში. მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებ, თქვენ, რომ ის შედეგი დავდოთ, რასაც ელოდებთ. Şekilde her şeyi yapacağım ki istediğiniz bir sonuç ulaşmak için. დიდი მადლობა ექიმ. Çok teşekkür ediyorlar hocam. ძალიან დიდი მადლობა. კარგად ბრძანებდა უღრმესი ძალიან მიყვარხარ ძალიან დიდი მადლობა. მე თვითონ დიდი მადლობა ჩემი პატივისცემისთვის. ნიკოს მადლობა. ნიკოს ნახვაც ძალიან მინდოდა და არ არის. ნიკო ვაისური არის შენთვისაც. თურქეთს ვნახავთ არა უშუალოდ. კაი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა უთხრა რა, ძალიან იჯიგრეს მართლა საჩუქარს რო ვეძებდი თქვენთვის მინდოდა რომ ქართული თემატიკა მინდოდა. ძალიან დახვეწილია, თან ჩემ ტანზე არის ზუსტად მომეწონა ძალიან. დიდი მადლობა ლექ მამას. მეც ძალიან მომეწონა. ძალიან მეც ძალიან მომეწონა და ხარისხიანია. ესეთი პირველი თანამშრომლობა არის თან ჩემთვის და ძალიან მინდა. ბევრი იქნება, აწი, ბევრი. კაი, გეხოტობიო. გილოცავ კარგად თუ ყველაფერი და დაგემშვიდობებით. სხვანაირად არ შელოდებოდი, იმდენი ვიჩადე ყველაფერი.